პლეადიანელების გზავნილი 22 მაისი 2014 წელი. ჩვენო საყვარელო ძმებო და დებო, ჩვენ ვართ თქვენი გალაქტიკური ძმები. ჩვენ ძალიან გვსურს, რომ დაგეხმაროთ გადახვიდეთ უფრო მაღალ განზომილებაში იოლად და თავისუფლად. ტკივილისა და ტანჯვის გარეშე. ჩვენ უკვე გავიარეთ ეს ეტაპი და ვიცით თუ როგორია ეს სრულიად რომ შეიცვალოთ ცნობიერება და ცხოვრების ჩვეული წესები. თხოვთ ახლა კონცენტრირდეთ იმაზე, რომ რაც შეიძლება სწრაფად გააცნობიეროთ საკუთარი ღვთაებრივი წარმოშობა და შეეცადოთ მოკლათ საკუთარ თავში საკუთარი ეგო, თქვენი მესამე განზომილებაში ყოფნის ბოლო ეს მოწმე. ამისათვის თქვენ მოგიწევთ ძალიან ბევრი იმუშაოთ საკუთარ თავზე, თუმცა გვერწმუნეთ ეს ამათ ღირს. თქვენ დაინახავთ თუ როგორი ბედნიერება არსებობს ახალ დონეზე გადასვლა, სადაც თქვენ გელოდებათ შეცნობის შეუზღუდავი შესაძლებლობები. თქვენ გახდებით თავისუფლები ჩიტების მსგავსად და ბედნიერები ბავშვების მსგავსად. ჩვენო საყვარელო გალაქტიკულო ძმებო, მიიღეთ ჩვენი თქვენდამი სიკეთისა და ბედნიერების მოსურვება. თქვენთან იყვნენ ზეგონის სინათლის მოხელეები, პლეადიანელები. გზავნილი მიუღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გუჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერკეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებებს.